მთავარ ხიბულზე იმ ურთიერთობებზე, რომლებიც დრომ ვერ გაახუნა. ჩვენი სტუმრები მსახიობი, პოეტი და პედაგოგი ელდინო საღარაძე, მომღერალი და ანსამბლ ორერას სოლისტი თემურ დავითაია შემოგვიერთდნენ და როგორც ვიცი, ზაკმა მომზადა უნიკალური ჩანაწერი მსახიობ ვერიკო ანჯაბარიძის მონაწილეობით და ზაკ, გითხარი სწორედ აი ამ თბილისობის წელს შენთვის რატომ გახდა საინტერესო ეს საარქივო მასალა? მოგესალმებით დილომში. მოგესალმებით, მიგესალმები მაყურებელ. დილამშვიდობისა, საინტერესო გახდა იმით ეს ჩანაწერი, რომ თბილისში როდესაც მუშაობ და ვამზადებ რაიმე თემას, ვცდილობთ რომ რაღაც განსხვავებული მოვნახოთ და აღმოჩნდა არქივში, ოქროს ფონდში, ეს არის ანდრო ჭიაურელის დოკუმენტური ფილმიდან ეპიზოდი, როდესაც ქალბატონი ვერიკო ამხელს მის საიდუმლო რიტუალს და სწორედ ამის გამო ჩვენ გვინდოდა რომ ჩვენი გადაცემისთვის დაგვერქმია სასიყვარულო ბარათი თბილის და ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს უნიკალური ჩანაწერი და შემდეგ უკვე ჩვენს წყინვალე სტუმრებთან ერთად გავშალოთ ეს თემა. ისი მიყვარს ისე როგორც მშობელი რაღაც. ჩემი კვინდირი სისხლში მაქვს ეგ სიყვარული. გარდა იმისა რომ თბილისი საერთოდ უცხო თვალისათვის ძალიან ლამაზი ქალაქი. მე მაგალითად ძალიან რაღაც მიამიტად თბილისობას ყოველთვის ვწერ რაღაც სასიყვარულო ბარათს და თეთრ ხიდიდან ჩვენთან თეატრში, თეატრიდან ვაგდებ მტკვარში. ნახა მე ფიქრობ ის წაიღებს მტკვარი სადღაც მიაგდებს და ჩემი ბარათი სადღაც შეიძლება ათეული წლების შემდეგ ვიღაცამ წაიკითხოს და აი ასე. ქალბატონო ელდინო, თქვენთან უნდა გადმოვიდეთ სასაუბროთ ამ ამაღლებულ ნოტაზე და პირველ რიგში მაინტერესებს რა მეხსიერება გააცოცხლა ვერიკო ანჯაფარიძის ამ ბარათმა, რომელიც ჩვენამდე მოვიდა. ჯერ ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დილა ადრიან ჩემი უსაყვარლესი მსახიობის ხმა მომასმენინეთ და ვიზუალით მისი ეკრანზე. ვერიკო ანჯაფარიძე ის მსახიობი იყო, რომლის გამოც გადაწყვიტე მე მსახიობად გახდომა და მე ძალიან ბედნიერი და ამაკიცვარ იმით, რომ მისი სახელობის თეატრში, თეატრი ვერიკოს მსახიობი ვიყავი ამ თეატრის არსებობის ბოლო წუთამდე. და რამშვენიერი თხრობა იყო ახლა მისგან იმ ბარათების შესახებ, იმ წაუკითხავი და მოუსმენელი ბარათების შესახებ. ქალბატონ ვერიკოს მინდა ჩემი დიდი თაყვანისცემა გამოვუცხადო და მე ჩემი ხმა ასე შევუერთო, რომ მე ღია ბარათს გავგზავნი თბილისს, სადაც გავახმოვანებ იმას, რა სურვილებიც მაქვს მისი მომავლის შესახებ. ისეთ აი ეს სიმღერაც რომ სად არის სხვაგან ახალი ბარაზი, სად არის ჭაღარა მთაწმიდა, ეს ყველაფერი თითქოს ვიზუალის ასახვა აი ამ სიტყვებში, მაგრამ მე დავამატებდი რომ მარტო ვიზუალი არა, თბილისი ძალიან საკრალური მნიშვნელობის ქალაქია და თვითონ სიტყვა თბილისი, თქვენ ალბათ იცით რომ ყველა ესეთი მნიშვნელოვანი ტოპონიმი იქნება, საკუთარი სახელი იქნება თუ ძალიან ისეთი საკვანძო სიტყვები ენაში უძველესი ინიციაციის მქონე, ესე იგი მაღალი ხელდასხმის მქონე ქურუმების მიერ არის შედგენილი, რომ ეს არ არის უცბად შემოვარდნილი სიტყვა, მოდი ეს დავარქვათ და თითოეული ბგერა, რომელიც შედის აი ამ სიტყვებში, ძალიან მაღალი სულიერი სამყაროდან მოღწეული ვიბრაციების მქონე ბგერებია და მოდი თქვენი ნებართვით ახლა ის სიტყვა, აი ამ ტოპონიმზე ვილაპარაკებ. თბილისი მე წარმომავლობას და არგუმენტაციას ვერ დავდებ ძალიან დროის სიმცირის გამო, მაგრამ მენდეთ და ეს იმ წიგნშიც იქნება, რომელიც გამოვა დაახლოებით ერთ წელიწადში, სადაც ვწერ იმ მეთოდის შესახებ, თუ როგორ დგებოდა აი ეს სიტყვები და როგორ გავიგოთ ჩვენ ამ სიტყვების მნიშვნელობა. თბს ძირითადად თანხმოვნები ადგენენ სემანტიკას სიტყვისას და ეს ნიშნავს ნათელთან, უმაღლეს ნათელთან, ბმის მდგომარეობას, კავშირის მდგომარეობას და ლ იცით რას ნიშნავს? ადგილს, სადაც აი ეს
დგება და ეს ხდება. გესმით რა ადგილას ხდება? ერთ სიტყვაშია გაერთიანებული რომ ეს ადგილის სახელწოდება, სადაც ადამიანებმა მასთან კავშირი უნდა იპოვონ. ჩვენ ეს კავშირი დაკარგული გვაქვს დღეს და თვითონ აი მიუხედავად იმისა, რომ თბილისი როგორ ძალიან გვიყვარს, ყველას გული ვთკივა იმაზე, რომ თბილისმა დაკარგა თბილისელობა, ის აზრი, რაც აი ამ სიტყვაში იდო, ის სიყვარული ადამიანებს შორის ურთიერთობა, აი ის თუნდაც მასთან ურთიერთობა და ნახეთ რა კარგი სიტყვაა დანაკარგი. კარგი ისმის სიტყვაში, თითქოს დაკარგვაში კარგი რა არის, მაგრამ კარგი ისაა, რომ გრძნობს ადამიანი, რომ ეს დაიკარგა და იწყებს ზებნას. ჩვენ ხო იმის ზებნას ვიწყებთ, რაც დავკარგეთ, არა? და ძალიან ბევრი სულიერი დავკარგეთ ჩვენ და ახლა მე მინდა აი მთელი პასუხის მგებლობით ვთქვა და გახაროთ, რომ დაიწყო ძალიან დიდი გამოღვიძება. გამოღვიძებულ ადამიანებს იმას ვეძახით ჩვენ თიბერიონელები, მე ბევრგან ვთქვი, რომ მე ჩემი სახელით არასდროს არ ვლაპარაკობ ჩემი ჯგუფის სახე. აი ეს სოდნები თუ კი რაიმეს გახმოვანებას ვახერხებ, იმ ჯგუფთან ერთად არის მოძიებული და გამოღვიძებულებს იცით როგორ ადამიანებს ვეძახით ჩვენ, რომლებმაც უკვე გაიაზრეს პასუხები კითხვებზე, ვინ ვარ, ვინ ვარ, რატომ ვარ აი აქ დედამიწაზე და საით მივდივარ ჩემი ყოველდღიურობით და დაიწყო ძალიან დიდი გამოღვიძება. უკვე ადამიანები უფიქრდებიან სიტყვებს, უფიქრდებიან აი ამას, თვითონ ნაბიჯდავისას ბევრი არა ჯერ ცოტანი არიან ასეთი ადამიანები და ერთი რამე იპოვეს აი ამ გამოღვიძებულებმა, რომელიც ძალიან მინდა რომ ჩვენმა ტელემაყურებელმა მოისმინოს და გაისიგრძეგანოს, რომ ამ ქვეყნად ცუდი არაფერია. ასე. იმიტომ რომ ყველაფერი რაც ხდება უმაღლესი კანონმდებლის დებით ხდება და მან არ შეიძლება რომ ცუდი თავისი უსაყვარლესი ქმნილებისთვის დაუშვათ. ეს ჩვენ დავუძახეთ ცუდი, იმიტომ რომ ჩვენს ეგოიზმს არ მოსწონს ეს ცუდი და აი ეს რომ ისეთი სიტყვები როგორსაც ჩვენ ცუდს ვეძახით, აი მაგალითად სიკვდილი რა ცუდია, რას ლაპარაკობთ? სიკვდილიდან ჩანს სიცოცხლის უმაღლესი დანიშნულება და უმაღლესი ბედნიერება სიცოცხლისა. აი სულხან საბა სიბრძნე სიცრუიდან რომ არის, აი ამ ცუდიდან სიცრუიდან ჩანს ჭეშმარიტება და აი ეს მინდა ვუთხრა ჩვენს ტელემაყურებლებს, თქვენ შემოძვირფასებო, რომ ცუდში შეფარული კარგის დანახვა ვისწავლოთ, რომ აი ახლა რომ დაიწყო გამოღვიძების პროცესი და სულიერ უმაღლეს ღირებულებებზე გავალთ, ამაში მონაწილეობენ ჩვენ რო ცუდი ადამიანები ვუწოდეთ ისინიც და კარგი ვისაც უწოდეთ თუ ისინიც. ყველა ადამიანს თავისი როლი აქვს, აი თავისი როლი აქვს და იმ პოზიტიური ეგრეთ წოდებულმა, ამიტომ აი ნახეთ აღარი არსებებს სიძულვილი, იმიტომ რომ მე ის ცუდი მიყვარს, იმიტომ რომ იმან კარგი დამანახა და ამიტომ ის ცუდიც კარგია. ეხლა მომაგონდა ერთი ძალიან ჭკვიანი კაცის ნათქვამი, რომელიც ეხება იმას, რომ ზოგჯერ აი ეს ქალაქის მნიშვნელოვანი თვისებები შეიძლება გაქრეს, დროებით მიეფაროს, ახალმა თაობამ არ იცოდეს კარგოს, რათა ვიპოვოთ. მაგრამ აი ერთი ადამიანის ჟესტით, ერთი აგურით, ერთი ქუჩით შეიძლება გაცოცხლდეს ეს მეხსიერება. აი თქვენი ბავშვობის თვინის, ბატონო თემურ, თქვენც მინდა რომ კითხოთ, როგორია აი ყველაზე ძვირფასი ადგილი ამ ქალაქში თქვენთვის რა არის? ჩემთვის ძველი თბილისი. ბევრი რამეა, ჯერ ერთი იქ ჩვენი გამოსვლები იყო პირველი ღიაცის ქვეშ, როგორც იტყვიან. და არაჩვეულებრივი შემადგენლობა ყავდა მაშინ ჩვენ. თავდადებულები ვიყავით, რეჟიმს ვისავდით. გვიყავდა ჩვენი
ქალაქი ჩვენი ქვეყანა და ამაყები ვიყავით რომ საზღვარგარეთ გამოდიოდით სცენაზე და ქართულად ღეროდით. მე ვიცი რომ სოფლიოს ყველა ქალაქში სადაც ორერა მოგზაურობდა ელოდებოდნენ მსმენელები თბილისის შესრულებას. აი ამ სიმღერაზე ჩვენ ვისაუბრეთ რამდენიმე წუთი წინ და თქვენი მეხსიერება თბილისოზე. ახლა გეტყვით. ესე იგი ჯერ კიდევ სკოლის მოწაფე ვიყავი და დებმა ჩაფიჩაძეებმა მომთ იმღერეს ეს. ნუ არაჩვეულებრივად ღეროდნენ დუეტ იყო რა ტემბრები შეწყობილი ისეთ ტკბილი ლამაზი. ხო და შემდეგ როცა დაამთავრე სკოლა ბოლო კლასში ვიყავი და აი რობერტი გავიცანი რობერტ ბარძიმაშვილი გენიალური ჩვენი ჩამოყალიბება ინსტიტუტში მოხდი და ჩემზე შთაბეჭდილება მოახდინა კონცერტებზე ხო დავდივით კი იოანას შესრულება ესეთი დამთხევა ტემბრალური დამთხევა რაღაც საოცარი ტემბრი ქონდა და ამ სიმღერას ისე დაემთხვა. სპორტის სასახლეში იყო, ბედა რობერტი ვიყავით მაშინი მაგ კონცერტზე. დამთავრდა და უცებ წამოვარდეს მთელი დარბაზის ფეხზე და ვაიზულეთ კიდე მეორე თუ ამღერა. მე ვესწრებდი. მე სადაც კი არ ყოფილვართ რა. საბჭოთა კავშირის ფარგლებში ჩვენ არ არსებობდა ეს წერილებს აგზავნიდნენ სცენაზე დარბაზიდან გვიყეროდა თბილისი თბილისის ყველა ჩვენი 15 რესპუბლიკაში დავდეთ არ არსებობდა რომ არ თხოვდა ხალხი ამ სიმღერას. ნუ ახლა იოანას მე ყველაზე კარგად ნანიმღერის ჩვენთან ერთად. კი თქვენთან ერთად თქვენს გარეშე ეს ისტორია წარმოუდგენელია. ახლა აი თქვენი კადრები საუცხოა ახლა ინტერნეტში უყურებ ხოლმე ინტერნეტში და მახსენდება რომ ეს სიმღერა რა აღვადგინეთ ხო დავიწყებული იყო მე რაღაც ისე სტუდენტები იყვნენ დაამთავრეს ხო და ისე აღარ გამოდიოდნენ კონცერტებში და რამდენიმე წელი მივიწყებული იყო ეს სიმღერა და მე ჩვენ აღვადგინეთ. აი ახლა რო უყურებთ ამ კადრებს თქვენი ახალგაზრდობის არის ეს ემოციური? როგორ არა ის ყველაზე კარგი რაც იყო თვალწინ გამირგვინა ახლა ეს გამახსენდა ეს გადაღების მომენტი ჩვენი 10 თუ 15 წლის თავი იყო და აი ეს ვირსალაძის სოლიკოს კოსტუმები გაცვია კოსტუმები გაცვია მაგის ამ დროს თქვენ ყველაზე პოპულარული ადამიანები ხართ საბჭოთა კავშირში აი ამ კადრების გადაღების დროს. ნუ ახლა ჩემ განლაპარაკი მაგ თემაზე გაბატონო აი გზავნილები ჩვენი თბილისის მოქალაქეებისადმი. აი რა ის ძალიან მომინდა რომ რაც ისაუბრა ბატონო, მაი თქვა ძველი თბილისიაო ჩემი უსაყვარლესი ადგილიო. ჩვენ ხო ვიცით რომ საქართველო აზია, ევროპის გზასაყარზე და შუა ხაზია. როგორც ამბობენ, ეს შუა ხაზი თბილისზე გადის და კერძოდ ძველ თბილისზე მეტეხის ხიდზე. აი თუ შეიძლება ბარო დაზუსტდეს, აი სწორედ იმ ხიდზე 100,000 მოწამის. როგორი კავშირებია შეხედეთ რა და აი ეს შუახაზობა კიდევ რას ნიშნავს, რომ ქართველი თავის თავში ევროპულ რაციონალიზმს და აზიურ მისტიციზმს შეაერთებს და ამით შეძლებს, რომ ჩამოიტანოს ის დიდი ნათელი, რომლითაც მან ცვლილებები უნდა განიცადოს საკუთარ თავში და კიდევ ერთი ადგილი შეიძლება ის თბილისში არ არის და მცხეთაშია, მაგრამ ის იყო ჯერ საქართველოს დედა. სად არის სხვაგან ვარაზი და ეს გასაგებია, მაგრამ სვეტი ცხოველი. იცით ეს რამხელა საკრალურობის ადგილია? ცხოველი ხო ქართულ ენაზე ცოცხალს ნიშნავს და ცოცხალი სვეტი საიდანაც დედამიწაზე ჩამოდის ნათელი და მერე განშრებდება. გესმით რა ქვეყნის შვილები ვართ? აი ჩემი გზავნილებზე მკითხე, ჩემი გზავნილები ეს არის, რომ დაიწყო ძალიან დიდი ეტაპი მარტო საქართველოს კი არა მთელი დედამიწის ცხოვრებაში და დაუ
უკვირდით, რომ ეს საქართველოს დაიწყო. ძალიან სასიამოვნო მოსასმენია. მხილება ვინ დაიწყო? აი იმისი, რაც დედამიწაზე კრიზისი წვევდა და რაც უნდა შეწყდეს და ახალი საქართველომ დაიწყო. მიაქციეთ ამას ყურადღება. ამაში პოზიცია, ოპოზიცია, კარგი, ცუდი, ყველა იღებდა მონაწილეობას. მაგრამ ახლა კიდევ ერთი გზავნილი. აი ამ მხილებას აუცილებლად უნდა შეემატოს თვითმხილება. ადამიანებმა უნდა დაიწყონ საკუთარი იმ თვისებების აღმოჩენა, რომელიც აშორებს უმაღლეს ნათელს და ტრანსფორმაცია უნდა დაიწყონ ანტონიმურა, ეს ეგოისტური თვისებები ალტრუისტულ თვისებებში გადატანა. ამას ქვია განგმრთობა. ეს უნდა დაიწყოს საქართველოდან. საქართველო უნდა გახდეს მაგალითი მთელი დედამიწისთვის და ამის წინამძღვრებს ჩვენ უკვე ვხედავთ, ხო? ვისაც თვალები აქვთ, დაინახეთ, ვისაც ყურები აქვს, ისმინოს და ვისაც თვალები გვაქვს, შევხედოთ ამ სასიკეთო ცვლილებებს, რომელიც გველოდება და თანაც უახლოეს დროში გველოდება. მე მინდა მოგიყვეთ კონცერტები მეტეხის პლატოზე. კი. ეს თბილისობამდე იყო, ხო, სანამ დაარსებოდა. აბა გითხარით? როგორ დაიბადა ახლა ეს იდეა? ერთი, ჩვენ გასტროლებზე ვიყავით იუგოსლავიაში და სპლიტი ესეთი ხმელთაშუა ზღვაზე ქალაქია, ძალიან ლამაზი ქალაქია და იქ ძველი ციხესიმაგრის ნანგრევებში შუაში ეზოში იყო მოედანი გაკეთებული და სცენა და ამ სცენაზე ესე იგი კონცერტები მართებოდა და მოედანზე ხალხი ფეხზე იდგა და იქ მოგვიწვია ჩვენ გამოსვლა. ხო და რო ჩამოვდით თბილისში აგვეკვიათ რა ეს და აი ესეთი რაღაცა მოხდა, დამთხევა. იოსებ კეჭახმაშვილი, კეჭახმაძე ძველი თბილისის ბოხემა ციკლი შექმნა სიმღერებსა, კარგი იყო, არ გამესნე თავიდან, ჩემ სიმღერას ვინ გაიგებს კეკელდან და ამის გარდა კიდე აი ეს ადანდალი ჩვენ და კი თქვენ ცნობ ხო და მე ესე მოვიდა იდეა, რომ ჩავატაროთ ღიაცის ქვეშ. მანამდე არ ტარდებოდა ქართული ესტრადაში ღიაცის ქვეშ. ეს მუშტაიაში და ის არ ითვლება. ხო და მოკლედ ეს კლდე ხო არის და ზეთ ეკლესია დაშენებული. აი იმ მოედნიდან ხვეული ხის, აი ესეთი კიბე აშენეს. მეთევზის რაღია ბადე გადააფარეს, ძველი დოქები, ისინი ატრიბუტები, ქვევით სცენა აშენეს, შემოსასვლელში კონკა დადგეს, ხალხი იქიდან შემოდიოდა. ხო და ძეგლამდე სკამები იდგა, რაოდენობა არ ვიცი, ძალიან ბევრი ხალხი. ხო და იქიდან იმ ხრიდან კიბები რო ჩამოდიოდა, ნელა ჩამოვდიოდით, ვიწყებთ კონცერტს, კარგი იყო, არ გამესნე თავიდან მაგეთი და მოკლედ რამდენიმე სიმღერის მერე ფაიტონი შემოდიოდა, ნანი შემოდი და ფაიტონში ამოვიყვანდით, ეს ფაიტონი გვენზე დადგებოდა და გველოდებოდა ჩვენ და ხანდისხან მონაწილე ერთი ზევით იდგა და დანარჩენები აქედან და მოკლედ ძალიან ლამაზი სიმღერები, იმისი ლაღიძის სიმღერები ჩანს. ყველა ეს გაერთიან და ერთი დაანსამბლად. ასე ძალიან საინტერესო თეატრალური დადგმა ყოფილა ამასთან ერთად. ზუსტად ორი წელი. აშვაგები იყო და ზაფხულში მე მუშაობდი 3 თვე და აი ტურისტები თუ ვინმე ჩამოდიოდნენ, სტუმრები და ესე მოდიოდნენ ჩვენთან. ანუ ასე ჩაეყარა საფუძველი და ერთგვარად ნიადაგი მომზადდა, ხო, თბილისობისთვის. კი, გეტყვით რა, მანდამდე მომდიოდი ახლა. ხო და ერთხელ ესეთი რაღაცა მოხდა. დავიწყეთ კონცერტი. წამოვიდა ისეთი შხაპუნა წვიმა. ხო და ბუბა მივიდა მიკროფონთან და ეკითხება მაყურებელს: "გავაგრძელოთ თუ დავამთავროთ?" გაგდელეთ ხალხმა და ამ წვიმაში ეს ვიმღერეთ მთელი საათი და 20 წუთი. ბოლო სიმღერა დავამთავრეთ, ადანდალი.
და ფაიტონი მოვიდნენ, ჩავდარი ყავდნენ, წასული ყავით. სტრიმას დამდამდა. ამ საოცარ ნოტაზე. საოცარ დამთხვევა იყო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველაფერთვის. სტუმრობისთვის და ნამდვილად ზეპირი ისტორია, აი ეს ისტორია რომ შემოინახა და ჩვენამდე მოვიდა, უღრმეს მადლობას გიხდით. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა.